Poplis Sahalko Damsoli, Romelis Halki Suplebeb Sahla, Parliament Idanitsav, Samboris Majoritari Deputati Sozar Subari, Robert Stava Dambob, Suchemia, Jer Sakmega, Agetos Vidre, Tapire Bebigases, Dashem de Gershia Srubos. Kanhur Celebuli Projekte Bide Sauma Lugegmebi, Titre Majoritartan, Nahet Magabula, this reportage. Natia Gamarjuba. Parlamenti მეოთხე სართული ტრადიციულად სამუშაო მაგიდა მოუწესრიგებელია. Დრო არ აქვს სამაგიერო და ამ მაგიდაზე ახლა მნიშვნელოვანი პროექტებისა და ანგარიშების მთელ დასტას ხედავთ. Სოზარ სუბარი ამჯერად გვიყვება როგორია იყო ისევ სახალხო დამცველი, ოღონდ ახლა ხალხის უფლებებს პარლამენტიდან იცავდა. Პრაქტიკულად გამოდის, რომ ყველაფერში ხარ ჩართული, ყველა სფეროში, ყველაფერი მნიშვნელოვანია. Თქვათ, როცა ვიყავი სასჯელახსულებაში კი მთავრობის წევრი ვარ და ყველაფერში ვერთობოდი, მაგრამ მაინც კონცენტრირებული ვიყავი სასჯელახსულების უწყებაში მიმდინარე საკითხებზე, დევნილთა სამინისტრო, თქვათ, დევნილები, ეკომიგრანტები ან ზოგადად სოციალური სფერო. Აქ არ არსებობს ეგეთი, ყველაფერში ხარ ჩართული. Სამგორი მისთვის ყველაზე ემოციურიც და საპასუხისმგებლოც სწორედ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატობა იყო. Უნდა რომ მისი სახელი როგორც დეპუტატ სოზარ სუბარის ისევე ასოცირდებოდეს გაკეთებულ საქმეებთან, როგორც ეს მაშინ მოახერხა, როცა მინისტრი იყო და მაშინაც, როცა ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში სახალხოდ იცავდა ყველას უფლებებს. Აღსანიშნავია, რომ ესეთი პასუხისგებლობა, როგორც მაჟორიტარად კი ისხრათ, არ მიგუზნია არსად, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, ყოველდღე ხდები უამრავ ადამიანს და ყველა ჭირდება დახმარება და ზუსტად იცი, რომ ყველაფერს ვერ გააკეთებ. Სადაც ყოფილი ვარ, რაღაცნაირად დამიტოვებია, ჩემი ხელი დამიტყვია რა. Აქაც მინდა, რომ რაღაცა დალაპარაკო მქონდეს. ეს კვერი აქ მცხოვრებთათვის ახლა უკვე ყველაზე საყვარელი ადგილია. თავად ამოქის დეპუტატის გვეუბნება, რომ რეკრეაციული სივრცეების მოწყობა ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა იყო მაშინ, როცა სულ რაღაც 7 თვის წინ სამგორელების ნდობის მოსაპოვებლად იბრძოდა. ფაქტია, რომ მათი ნდობა მოიპოვა. Სამგორი ზოგადად ძალიან მრავალფეროვანი, აი მართლა თითოეული უბანი ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავდება. Როცა საარჩევნო დავდიოდი, ყველაზე მეტი რასაც ითხოვენ არის სწორედ რო სკვერი პარკი. Ყველაზე ბევრი მოთხოვნა სწორედ ამაზე იყო და თავიდან თუ სახვეწარი იყვნენ და დასაყოლებლებლები, ეხლა ქეთ მოდიან და გვეუბნება რომ აი ჩვენ ამ გარაჟებს ავიღებთ, ოღონდ თქვენ აქ სკვერი გააკეთეთ. Როგორც აღმოაჩინეთ, საკმაოდ მწირი იყო მისი წინასაარჩევნო დაპირებები. Ამას ასახსნის, ურჩევნია ჯერ საქმე გააკეთოს, ვიდრე დაპირდეს და დანაპირები ვერ შეასრულოს. Ახლა ერთ-ერთ შეხვედრაზეა და აქ მასთან სასაუბროდ მოსულმა ადამიანებმაც იგივე გვითხრეს. Ყვილ დაპირებები არ მოუწია, რა შეძლო რო გაეკეთებინა მაქსიმალურად. Ცდილობს ეხლაც რაღაცა გეგმები აქვს დასახული რაღაც პარკის გაკეთების. Რამდენიმე წლის წინ აქ უბრალოდ არც ქუჩა იყო და არც წყალგაყვანილობა და აი მართლა ძალიან მძიმე პირობები იყო. Ეხლა სწორედ კახა სამხარაძესთან ერთად ეს არის რაიონის გამგებელი, ვაკეთებთ 4 წლის განმავლობაში გაკეთებული საქმეების ანგარიშის ჩაბარება. Თვითონ მოსახლეობასთან შეხვედრები ხა მართლა ვახერხებს და თვეში რამდენჯერმე დავდივარ ანუ ცალკეულ უბნებში ყველგან ხვდებით მოსახლეობას, კვირაში ერთხელ გვაქვს შეხვედრები ბიუროში. Ბუნებრივია დიალოგ სოზარ სუბართან ვერ დავასრულებდით იმ დიდ პროექტებზე საუბრის გარეშე, რომელთაც როგორც მინისტრმა მრავალი წელი შეალია. Დევნილები და მათი საჭიროებები მისთვის ახლა უკვე როგორც დეპუტატისთვის ისევ პრიორიტეტულია. Წინ ხელისუფლებამ ზოგადად აკრძალა დევნილისთვის თბილისში ბინის მიღება. Როგორც კი გავიმარჯვეთ 2012 წელს პირველი ეს პოლიტიკა შეუცვალეთ და თბილისში დავიწყეთ ბინების მიცემა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი როცა გახდა, პირველი მისი იდეა იყო სწორედ რომ ხუალინგში შეგვესყიდა ბინები. ჩემს სამაჟორიტაროში, სამგორში ძალიან ბევრი დევნილი ცხოვრობს. ახლა კი ვართ ადგილას, სადაც მართლა კარგი პირობებია, მაგრამ ძალიან ბევრია ისეთი, რომელსაც ბინა არ მიუღია. Და ბოლოს სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობა იმიტომ სურდა, რომ ცხოვრების საკმაოდ დიდი პერიოდი სტუდენტობის შემდეგ სწორედ აქ გაატარა. Თუმცა თბილისამდე იყო სვანეთი და ემოციები, რომლებიც ყველგან თანდახვება და ყველა თემაზე საუბრის დროს აუცილებლად ახსოვს. სვანეთი საუკეთესოა თუ არა საქართველოში, სვანეთი საუკეთესოა მთელ მსოფლიოში. მსგავსი არ არსებობს.